2021 წლის 17 მაისს სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი საქართველოს Capstone პროექტების ვირტუალური გამოფენა გამართა ღონისძიებაზე სტუდენტებმა წარმოადგინეს საკუთარ პროექტები, რომელზეც დამამთავრებელი კურსის განმავლობაში იმუშავეს. პროექტზე უფრო დეტალურად ვისაუბრებ სტუმრებთან ერთად ჰალილ გუვენი, სან-დიეგოს უნივერსიტეტის საქართველოს დეკანი და მაგდა მაღრაძე, ათასწლეულის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი. გვერდებიან პირდაპირ ერთად შეთანხმების მოგესალმებით. მადლობა პირველში სტუმრებისთვის. ბატონო ჰალილ, თქვენთან მინდა დავიწყო საუბარი ამ პროექტის შესახებ, რომ გვიამბოთ უფრო მეტი, მისი მიზნები და ამოცანები რა არის? Yes, our students study 3 years theory. Which is in American system is the senior year. So they go freshman, sophomore, junior and senior. Gadadian, randomime etaps gadian amstalobidan da bolo tsels iseni gadian. To finish the studies with a subproject amshaobebs, anu amzadeben proekts imistvis rom daantavron tavianti stavla da es tavari proekti. Am tavar proekts kia sadiploma proektebi. We try to and ჩვენ ხელი შეუწყოთ მათ ამ ყველაფერში, ეს არის რა თქმა უნდა საერთაშორისო აკრედიტაციის მოთხოვნილება. რათა მიიღონ აკრედიტებული ხარისხი, სტუდენტებს უნდა ჰქონდეთ პრაქტიკული პროექტი განხორციელებული. უნიკალური რამ ჩვენ პროექტის შესახებ არის ის, რომ ეს არის ინდუსტრიის მიერ დასპონსორებული. ჩვენ ხოთ ინდუსტრიებს ინდუსტრიის წარმომადგენლებს ვეკითხებით, თუ რა ტიპის ასე ვთქვათ რა ტიპის უნარები სჭირდებათ და ჩვენი სტუდენტები ამის მიხედვით აყალიბებენ გუნდებს, სწავლობენ იმას, თუ როგორ იმუშაონ გუნდებში და ისინი აკეთებენ ისეთ რაღაცას, რაც ინდუსტრიის სპონსორებისთვის არის სასარგებლო წელს, საკომპიუტერო და საინჟინრო მიმართულებით მუშაობენ სტუდენტები, სამშენებლო მიმართულებითაც, რაც ძალიან წარმატებული იყო, ყოველ წელს ხდება ესეთი რაღაც. Უფრო და უფრო იზრდება ხარისხი პროექტებისა. Interested because the industry უფრო მეტ ინტერესი ჩანს ამ ყველაფრის მიმართ, იმიტომ რომ ხედავენ, რომ სტუდენტები აღწევენ კარგ შედეგებს. შესაბამისად, ძალიან კარგი დრო არის ქართველი სტუდენტებისათვის, რომ შევიდნენ ინტერაქციაში ინდუსტრიასთან. თქვენ ახსენეთ კერძო სექტორის ჩართულობაც, კიდევ რაში გამოიხატება მათი მონაწილეობა ამ პროექტში? მთავარი გამოწვევა დღეს საქართველოს შრომის ბაზრის არის ის, რომ ბიზნესის მოთხოვნებთან სამუშაო ძალის კვალიფიკაცია არის აცდენაში. თქვენი დამამთავრებელი კურსის სტუდენტები პროექტებიდან გამომდინარე, რომელსაც ახორციელებენ, რამდენად მოთხოვნადები არიან ბაზარზე და კერძო სექტორი სართულობა სპონსორინგის გარდა კიდევ რაში გამოიხატება ამ შემთხვევაში? So if I understood correctly, the question is about matching qualification. კვალიფიკაცია რამდენ შეესაბამება მას მეკითხებით კერძო სექტორის მოთხოვნებს. დიახ, they don't have experience. სტუდენტებს რა თქმა უნდა არ აქვს არანაირი გამოცდილება. ისინი გადიან კურსებს. Offered industry projects. და როდესაც მათ თავაზობენ კერძო სექტორის პროექტებს, კერძო სექტორის წარმომადგენელს ვთხოვთ როგორც წესი, რომ მქონდეთ მათთან კომუნიკაცია, შესაბამისად უშუალოდ კერძო სექტორს აქვს იმის საშუალება, რომ აირჩიოს კონკრეტული ჯგუფი, რომელიც იმუშავებს პროექტზე და შემდგომ კერძო სექტორის სპონსორი ხდება სტუდენტებს ყოველკვირეულად დროგამოშვებით, სანამ ისინი დაასრულებენ პროექტზე მუშაობას. შესაბამისად ისინი იღებენ ხელს პირდაპირ ხელმძღვანელობას კერძო სექტორის წარმომადგენლისაგან. რა თქმა უნდა, ყველა პროექტი არ ქმნის ერთნაირ შედეგებს, ასე ვთქვათ, ზოგიერთი მაგალითად უფრო სასარგებლოა, ზოგიერთი ნაკლებად, მაგრამ მთავარი მიზანი არის ის, რომ სტუდენტები იქნან დაქირავებულნი ბაზარზე. ეს არის ერთგვარი შემოწმება სტუდენტებისა, რამდენად შეესაბამება მათი კვალიფიკაცია არსებულ მოთხოვნებს. ეს კონკრეტული პროექტი ემსახურება ორ მიზანს: ის ეხმარება სტუდენტებს, რომ მიიღონ პრაქტიკული ინფორმაცია, პრაქტიკული გამოცდილება. Implementation and second it serves as career ის ემსახურება მათ კარიერულ განვითარებას, რადგან ჩვენი ან თავი განსხვავება სან-დიეგოს უნივერსიტეტის საქართველოში, როცა დაგმეხება მის საერთაშორისო აკრედიტებულ პროგრამას, ჩვენ გვაქვს კარიერის განვითარების ცენტრი უნივერსიტეტში და ვიწყებ სტუდენტებთან მუშაობას საწყის მათი სწავლის პირველი წლებიდანვე.
preparing their CV. Вамзадებთ მათ resumes, უტარებთ coachings, იმას დაკავშირებით თუ როგორ უნდა მიიღონ მონაწილეობა გასაუბრებაში და სანამ ისინი იქნებიან კურს დამთავრებულები ამერიკის შეერთებულ შტატებში, მათ უკვე აქვთ სამი შეთავაზება დასაქმებისა, საიდანაც შეუძლიათ დასასრულველი ვარიანტი არჩიონ. ეს არის ჩვენი მიზანი აქაც. Да საინტერესო არის რომ გასულ წელს კერძო სექტორმა შეიძლება და მათ ისინი ვეღარ ახერხებდნენ კურსზე დასწრებას იქნებ გამომდინარე რომ პრაქტიკაში იყვნენ მუდმივად ჩართულნი. ალბათ ნამდვილად ჩვენ არაერთხელ გვისაუბრეთ ბიუროს საგანმანათლებლო პროექტზე, ბევრი მიმართულები განათლების კუთხით. ამ პროექტის მნიშვნელობაზე თქვენც მინდა რომ გითხოთ, ეს არის ერთგვარი სადიპლომო ნაშრომი სტუდენტების, ორი სემესტრის განმავლობაში მუშაობენ, ანუ თავარი თქვათ აკადემიური მიღწევა ალბათ ამ წლის განმავლობაში. ხო, აი ამ პროექტის მნიშვნელობაზე მინდა რომ თქვენთან ვისაუბრო და იგივე კითხვა პრინციპში ნაწილობრივად მოიცვათ შრომის ბაზრის დაკვეთა და დასაქმებლების და აცდენა თქვათ კვალიფიკაციისა, რამდენად არის დიდი გამოწვევა და სანდიეგოს უნივერსიტეტი ამ მიმართულებით როგორ მუშაობს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სანდიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი საქართველოში 2014 წლიდან მუშაობს. ეს გახლავთ პროექტი, მათი საქართველოში ჩამოსვლა არის პროექტი, რომელიც დააფინანსა ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს მთავრობებმა და ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ შეირჩა სანდიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი. 30-ზე მეტი უნივერსიტეტი იღებდა მონაწილეობას ტენდერში, რომლის შედეგადაც შეირჩა სწორედ ეს უნივერსიტეტი. შერჩევის მთავარი ერთ-ერთი გამაპირო ბებელი იყო ის, რომ სანდიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტს ძალიან კარგი სქემები აქვს ინდუსტრიასთან თანამშრომლობის, დამსაქმებლებთან მუშაობის და სწორედ ეს აკლდა იმ დროისთვის საქართველოს უმაღლესი განათლების სისტემას. თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ, რომ არის ეგრეთ წოდებული ჩავარდა მიწოდება მოთხოვნას შორის, ანუ დამსაქმებელი ითხოვს ერთს და უნივერსიტეტი ხშირად ვერ პასუხობს ამ მოთხოვნებს. ძირითადად ეს განპირობებულია იმით, რომ არა აქვთ ისეთი პროგრამები, ისეთი პლატფორმები, რომლებიც ადვილად შეუწყობდა ხელს ინდუსტრიას, დამსაქმებელს ჩაერთო სასწავლო პროცესში. ხოლო სადიპლომო ნაშრომები, ნაშრომებზე მუშაობა, ეგრეთ წოდებული Capstone პროექტები, სწორედ ამ საშუალებას აძლევს დამსაქმებელს, რომ ის ჩაერთოს სასწავლო პროცესში, ითანამშრომლოს სტუდენტთან ერთად შექმნას პროექტი, ნახოს რა უნარჩვევები აქვს სტუდენტს და უფრო მარტივად დაასაქმოს, მონახოს სწორედ ისეთი კადრი, როგორიც ინდუსტრიას ესაჭიროება და ეს განასხვავებს სანდიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ამერიკულ აკრედიტებულ პროგრამებს დღეს საქართველოში სხვა პროგრამებისგან. გარდა თქვათ პრაქტიკული უნარჩვევების, რომელსაც და თეორიული სამ სტუდენტები იძენენ, აქ მნიშვნელოვანია, რომ პროცესი, თქო, სწავლების პროცესი დამოუკიდებლად არ მიდიოდეს, ანუ ბაზრის მოთხოვნებთან იყოს მორგებული, ხო, ანუ რაღაც კერძო სექტორის ჩართულობა ამ შემთხვევაში და მათი მოთხოვნების გათვალისწინება ხდება მუდმივად. ნამდვილად ასეა. გარდა იმისა, მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმ სპეციალობებზე, რომელსაც სანდიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის თავაზობს საქართველოში. ეს სპეციალობები შემთხვევით არ შეგვირჩევია. ეს არის 6 სპეციალობა ინჟინერიაში და საბუნებისმეტყველო დარგებში, სადაც დღეს განსაკუთრებით დიდი მოთხოვნა შრომის ბაზარზე და შრომის ბაზრის კვლევის შედეგად მივედით იმ დასკვნამდე, რომ ეს 6 პროგრამა შემოეთავაზებია საქართველოში ამერიკულ უნივერსიტეტს და აქვე აღსანიშნავია, რომ წელს უკვე მესამე ნაკადი სტუდენტების ამთავრებს ამ უნივერსიტეტს, პროგრამები კი გრძელდება და უკვე საქართველოს პარტნიორი უნივერსიტეტების თავაზობენ ამერიკაში აკრედიტებულ ინგლისურ და ქართულენოვან პროგრამებს იგივე სპეციალობებში სანდიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტთან თანამშრომლობით. რატომ ახალ თქვენთან მინდა რომ ბოლოს შეკითხვით გადმოვიდე შეჯამების დავასრულოთ. რა გეგმები აქვს სანდიეგოს უნივერსიტეტს პანდემიიდან გამომდინარე, მოგიწიათ ალბათ გარკვეული ცვლილებების შეტანა სასწავლო პროცესში და გადაწყობა მორგება ამ ყველაფერზე, მაგრამ რას გეგმავთ უკვე 2021 წელს? Yes, of course unfortunate that we had pandemic, but სამწუხაროდ პანდემიის გამო მოგვიწია გარკვეული ცვლილების გაკეთება უკანასკნელი 3 სემესტრის განმავლობაში. ტექნოლოგია ადგილზე იყო, რა თქმა უნდა, ვირტუალური და ონლაინ განათლების პლატფორმა. მაგრამ ასევე გაუმჯობესდა პრაქტიკის გამო ეს ყველაფერი 2021 წლისთვის. მთავარი კამპუსი სანდიეგო, კალიფორნიის მთავარი კამპუსი.
Actually, June 15th, governor ordered opening of all businesses. Ივნისში as of 2 days ago, California გაიხსნა და ფუნქციონირებდა სრული დატვირთვით. და ამერიკის შეერთებული შტატების კონტროლს ხდებოდა ეს ყველაფერი შესაბამისად სან-დიეგოს კამპუსი უზრუნველყოფს სწავლებას, რომელიც არ იქნება ონლაინ სწავლება, რამეთ სტუდენტებს შეეძლებათ მოსვლა და ვისაც ვაქცინა იქნება გაკეთებული, მათ არ მოუწევთ პირბადების დარბაზს კი, თუმცა ეს იქნება აბსოლუტურად სრულ შესაბამისობაში საქართველოში არსებულ რეგულაციებთან და 2022 წლის იანვრისათვის იმედი გვაქვს, რომ სრულად აღვადგენთ ჩვენ სასწავლო პროცესს, მაგრამ მანამდე იქნება გვარი ჰიბრიდული პროგრამა, ლექციების ნაწილი ჩატარდება პირისპირ სტუდენტებთან, ნაწილი 50% კი ონლაინ პლატფორმაზე. შესაბამისად, ამას ქვია ჰიბრიდული პროგრამა. ჩვენ აგვისტოდან გადავდივართ უკვე ამ ჰიბრიდულ პროგრამაზე. კარგი გეგმებია, მადლობა სტუმრობისთვის. მინდა რომ წარმატებები გისურვოთ, მნიშვნელოვანია საქმე, რომელსაც თქვენი განათლების სისტემის წაკეთებთ. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ჰალილ გუვენი, სან-დიეგოს უნივერსიტეტის საქართველოს დეკანი და მაგდა მაღრაძე, ათასწლეულის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი იყვნენ საქმიანი დიდი სტუდიაში.